ქედა. და წარმოიდგინეთ, ძველი წერტილი და ტუალეტი საზარაკად. იმიტომ რომ განსხვავებული აზრია. სად არის ამიტომზე ამ ოჯახს მაცხოვრებენ? აქ იყო და ამ ოჯახს არ გაურიდა? არა, აბი მეორე საზგანახებ ამაზე უარის ირიგაც. მოარობა იქ ამგული კონსტანტო შეიძლება იქნება ადგილზე. არა, საგები დამიტოვა იმ. სოციალურ დახმარებას თუ იღებენ ეს ადამიანები რა? არა, აბსოლუტურად. შეხედეთ როგორ ცხოვრობენ. გაზი მინდა გაუღო, გაზი. გაზი ხო, ზურა, ზურა. ზურა. ჩვენ კი ვითხოვდით, მაგრამ უფრო არის მთავრობის ხელშეწყობი და მათი ინიციატივები დაგვიდგენ ეს გაზი და მოგვიტანენ დღეს გაზქურებმა. გაზქურები დაგვიდგენ იგენ, ვისაც ვარ სოციალურად დაუცველი ხელვიწროთ ვიცა და ვისაც გაჭირებულია და ყველა ვარ ხმაყოფილი, რა ვიცი, მე ამ ბინაში ვცხოვრობ უკვე 10 წელია და ვარ ხმაყოფილების მეტი არაფერი არ მეთქმის ამ ჩემი მთავრობის მომსახურებით. ვინ იყო მოსული თქვენთან დღეს სტუმრად და ვინ დაგირიგათ ეს გაზქურები? ეს აქ ამ კორპუსში არის ნაციონალური მოძრაობის კოორდინატორი, რომელიც თაობდა ამ იმას, რა ქვია, გაზის შემოყვანაზე რაღაცა მერიაში განაცხადი ქონდა ჩატანილი, დაგვიმონტაჟეს ესა. და მე გითხრეს რომ ის სამი დღის წინ ისო გაზქურები უნდა დაურიგდესო. მე რაღაცნაირად აღმოჩნდა რომ ყველა ვერ დააღმაყოფილეს. აქ 63 ოჯახი ცხოვრობს, 63-დან 26. ნუ სოციალურად დაუცველებისთვის იყო განკუთვნილიო და დაურიგეს. ნუ ზოგიერთებში ახლა მოსახლეობაში რა თქმა უნდა გამოიწვია უკმაყოფილება. იმიტომ რომ არის ისეთი ოჯახები, ვისაც მართლა ნამდვილად მართლა არ გააჩნია თერაპია. ვინ იყო კონკრეტულად მოსული შეხვედრაზე შეგიძლიათ თქვა? მე ახლა სახელი და გვარი მათი არა ვიცი, არ ვიცი, უბრალოდ სახით ვიცნო. ვინც როცა იმის გაზის მონტაჟს აკეთებდნენ, ეს ორი მამაკაცი იყო. და ჩვენი აქ ამ კორპუსის ის კოორდინატორები, ვინც ამას უწევდნენ კონტროლს. ესენი იყვნენ. სიათ იმათმა შეადგინეს და ამ წის მიხედვით დაარიგეს. ან თქვენ თვითონ ეს ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებს ერგოთ მხოლოდ გაზქურები? ჩემი ღმაწმენით კი. გასაგებია და თქვენ როგორ თვლით ეს წინასაარჩევნო არის თუ არა ეს ამომრჩევლის მოსყიდვა? სხვანაირად ვერაფერს ვერ დავარქმევ ეს. ალბათ არის წინასაარჩევნო კამპანია. თქვენ შეიძლება ციები და მე არა გამგეობის თანამშრომელი მომძანდა, მე როგორც უბნის კოორდინატორი. რა თქმა უნდა ვეხმარები სიის შედგენაში, ვიცი ყველა ოჯახი ვინ როგორ ცხოვრობს, ვინ რა სტატუსით სარგებლობს და იმის მიხედვით შევავსეთ სოციალურ დაუცველებზე, ვინც არის ნამდვილად გაჭირვებული და ვისაც არ აქვს გაზი, ხო? რა თქმა უნდა, თუ ხოლკიანი გაზი ბებს ჰქონდა, გამოთქვეს პრეტენზია ჩვენც გვინდაო, მაგრამ ეს არის გაჭირვებულებზე, ხო? სოციალურ დაუცველებზე და აი ეს სვანები, ვის თქვენ შეგიყვანათ ბინაში და თქვენ რომ ჩვენ არ ეს რა საერთოდ არ ცხოვრობენ აქ? არც ერთი ოჯახი, არც მეორე, არც დაკეტილი ბინებია. დაკეტილ ბინებში ჩვენ არ შევსულვართ საერთოდ. დაკეტილ ბინაში რა შეჭირდება გაზქურა ის ამიხსნას იმეზობება. აი რა თქმა უნდა. კარგი, ბატონო, ანუ 63 კომლიან კორპუსში 63 ოჯახი მოსახლეა, ვიცი სოციალურად დაუცველია და ნამდვილად გაჭირვებულია. რა თქმა უნდა, დემნილებით.